Še mėgčiūtą įgesvį, o gali kėmėrėjom, šiens gadarą vienarbūs nukrafą. Tavisų pali teatris, citeli darbazį, scenazė, or mokmėdė bijani psikologi uri dramis, skandalūri dhiūris premjera, cārmat ebi čedga. Сиқварули, ძალადობა და ღალატი, სასიყვარულო სამკუთხედში ერთიანდება და მაყურებელზე წარუშტილ შთაბეჭდილებას ახდენს. კარგი. მოგლეთ თუ კიდევ გარმეორდა, ორივე შემთხვევაში შეგიძლიათ მე შემოთმობდები. კარგი. სპექტაკლი კლავს ძალადობის გამომწვევ მიზეზებს, საიდან ჩნდება, რატომ ჩნდება, უწყვეტი ჯაჭვი აქვს სხვადასხვა სახის ძალადობის და ჩაგრული ადამიანი, რომელიც მერე თავად ხდება მოძალადე. როგორ შეიძლება საზოგადოებამ აქციოს პიროვნება მოძალადეთ, რომელიც მერე საბოლოოდ ისევ და ისევ საზოგადოების საპირისპიროდ მოქმედებს და ამიტომ ვიღებთ რაღაცა მოძალადეს საზოგადოებაში. ეს ბავშვი გახდება ის, ვინც ცხოვრების ახალეთებზე გადამოდის. Რა გავლენას ახდენს საზოგადოება ადამიანზე, როგორ ფორმირდება დაჩაგრული ადამიანი მჩაგვრელად და რა ფსიქოლოგიური ასპექტები განსაზღვრავს ინდივიდის გზას. რეჟისორი სხვადასხვა შემოქმედებითი ხერხებითა და პროფესიონალური დასის დახმარებით ცდილობს სპექტაკლის განმავლობაში მაყურებელს ამ კითხვებზე პასუხი აპოვნინოს. საერთოდ მსახიობისათვის ყოველი ახალი როლი უკვე მნიშვნელოვანია და მით უფრო ასეთი ხასიათის ადამიანი მე მართალი გითხრათ არასოდეს არ განმისახიერებია და მომხიბლა რა თქმა უნდა თვითონ პერსონაჟის სიძლიერემ კი არა რაღაც სხვანაირი ადამიანის არსებობა ამ ქვეყანას და ასევე ახალგაზრდა რეჟისორთან მუშაობა და მიმაჩნია რომ ახალგაზრდებს მაინც უფრო თამამი საკითხები აქვს ხოლმე სათქმელი უფრო თამამად წყვეტენ ამა თუ იმ სცენებს და ეს ყველაფერი მე მხიბლავს. განერჩეს სახში წავიკითხო. სპექტაკლში განხილული თემები დღესაც აქტუალური და მნიშვნელოვანია. რა მოდის მოიხდიერ ჩემთან კაბინეტში. სიტუაციას ნუ გავამწვავებ. მე ვარ სკოლის დირექტორი, ესეთი წარმატებული ადამიანი, რომელსაც უნდა რომ თავისი სკოლა იყოს ერთ-ერთი წარმატებული. შეხება აქვს რა თქმა უნდა ახალგაზრდებთან, ძალიან აქტუალური თემა, ძალიან ეხება დღევანდელ დღეს, არა მარტო ახალგაზრდებს და არა მარტო ეს არ არის მარტო სკოლის პრობლემა ის. ძალიან ბევრი ის პრობლემა არის და ბევრი განხდება ის პრობლემები, რაც აქ უფრო ჩვენ ესაში აქ არის გაშლილი ეს თემა. თავისუფალი თეატრის წითელი დარბაზის სცენაზე, სპექტაკლის სიყვარულზე, ძალადობასა და ღალატზე მაყურებელს 5 ივლისს კიდევ ერთხელ ჩააფიქრებს. როგორ გავედე და მომართვე?